საქართველოს პირველი არხი და საქართველოს რადიო წარმოგიდგენ ქუჩის მუსიკოსების ფესტივალს, რომლის სულის შემდგომელი საქართველოს პირველი არხის პროდიუსერი, მუსიკალური პროდიუსერი და კომპოზიტორი დათო ევგენიძე, რომელიც დღეს ახალი დღის სტუმარია და მასთან ერთად გვეწვია პროექტის ერთ-ერთი მონაწილე, სოსე ახალკაციშვილი. დილომშვიდობისა, მეგობრებო. დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოხვედით ჩვენთან და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. დათო, ძალიან საინტერესო პროექტია, რა ინფორმაციაც მე მაქვს ამ პროექტის შესახებ, მოვიხიბლე, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი მუსიკოსი არსებობს რეალურად ჩვენ ირგვლივ, მაგრამ მოხდა ისე, რომ არა გვაქვს სათანადო ინფორმაცია მათ შესახებ. მოგვიყვევი ამ პროექტზე და მის მიზნებზე, როგორ აღმოაჩინე და იპოვე აი ესეთი ნიჭიერი მუსიკოსები ამ პროექტის ფარგლებში. თანაც არ გავს რომ ეს ერთ დღეს მოფიქრებული იდეა. ხო, კარგად ნაფიქრი იდეა. საკმაოდ დიდი ხანია ყურადღებას ვაქცევდი ქუჩებში იმ დროის გამბედნიერებლებს, როგორც მე ვეძახი ქუჩის მუსიკოსებს, სანამ შენ გაივლი იმ ადგილას, სადაც ისინი ხვდებიან ხოლმე ქუჩებში და ქმნიან დადებით ენერგიას. და მით უმეტეს პანდემიურ ეპოხაში, როდესაც მიდიხარ და მუსიკა გესმის, ცოტა ხნით მაინც გავიწყებს მუსიკა, ხო თერაპია და იდუმალება. მართლა დიდი ხანი მინდოდა რაღაცა ფორმა მომეძებნა იმისთვის, რომ როგორ გამეკეთებინა, მეტი ყურადღება მიგვექცია და ეს ადამიანები მართლა იმსახურებენ ჩვენს ყურადღებას, რომ აბსოლუტურად ყოველგვარი გაპიარების გარეშე ჩვენს სიცოცხლეს ალამაზებენ. ამიტომ ვიფიქრე, რომ ახან მუსიკის 12 მოციქული ოქტავაზე აგებული და 7 თეთრი ნოტი და 5 შავი ნოტია. ა და სიმბოლურად 12 მუსიკოსი მონაწილეობს ამ ფესტივალში. და 7 მომღერალი და 5 ინსტრუმენტალისტები სხვა არიან. კარგია. და თითეული 12 მოციქულთანაც არის ასოციაცია. 12 მოციქულში მიდის თითეული სტუმარი თავის ისტორიით. და იქნება 7 მომღერალი, 5 ინსტრუმენტალისტი, ასევე ქუჩის მუსიკოსი და გალა კონცერტზე აკომპანიმენტს გაუკეთებენ ჩვენი ვარსკვლავები. თქვენს მოგიწევთ სიმღერა? ბატონო გაგა. მეც, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ასე რომ სოსე ახალკაციშვილია ჩვენი სტუმარი, იყო პირველი გადაცემის სტუმარი უკვე წინა ხუთშაბათს. ა თქვენს გადაცემაში. ჩვენ 12 მოციქულში თითეული მუსიკოსი იქნება ჩემს გადაცემაში, 7 გადაცემა იქნება, სადაც ცალ-ცალკე გაიცნობს ჩვენი მაყურებელი ჩვენს მუსიკოსებს და მეორე იქნება დიდი გალა კონცერტი. რა მაგარია. სოსე, მთავარი კითხვა თქვენთან არის, რა ხიბლი აქვს ქუჩის მუსიკას? ძალიან საინტერესოა თავის მხრივ შინაარსობრივად, ეს იქნება მაყურებელს გაუზიარო თქვა თქვენი განცდა. როცა როდესაც გამოდიხარ ქუჩაში იმის გამო დაუკრა, მიდიხარ შესაყაროში, ესე თქვა, სადაც იცი რომ თუნდაც აი წელ როგორც ვწანეთ, ზუსტად ეს არის, ანუ იმიტომ დგევარ იქ რომ მით უმეტეს პანდემიის დროს არანაირი შემოსავლის წყარო არ არის. ეს ძალიან დიდი. უბრალოდ მიდიხარ იმის გამო, რომ აი ეს ადამიანი რომ გამოივლის, თვალებში ყოველას გაჭირობა ეტყობა, ის სულიერი იქნება თუ ფინანსური ბარათი. და ოდნავ შევსუბუქო შენი მუსიკა. იცი რომ აი მომენტში იმ ადამიანს უსუბუქებ ცხოვრების მომენტს რა. და შეიძლება სახში მივიდეს ენერგიით დაცლილი, იმით რომ აი რაღაცა შვიდათ. ეს ახლა გასაგებია, როცა პანდემიური ვითარებაა ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ აი თავის დროზე მეორე წლის წინ რატომ და რა მიზეზით გადაწყვიტე, რომ შენი მუსიკა გაგეზიარებინა ფართო მასებში? მიზეზი იგივე იყო, უბრალოდ როცა მუსიკა გიყვარს, მუსიკა თვითონ ის ძალაა, რომ შენ თვითონ მიიღო ამისგან და ადამიანსაც მიანიჭო იგივენაირი სიამოვნება, რაც როგორც შენ ქსელებს, ანუ მუსიკა ერთ. რამდენი წელია მუსიკა? სადღაც 17 წელია ეს. 17? ანუ აუზები ალბათ შუალედებს შეიძლება მქონია მთლიანობაში 3 წელი, იმიტომ რომ რაღაცა სხვა ცნობა მეცადა ამ ბარში დაყრა რესტორანში, მაგრამ ეს სხვა რაღაცა არის, ანუ საერთოდ სხვა სფერო. გათო, მსოფლიოში საკმაოდ საინტერესოა და აქტიური ეს მიმდინარეობაა და საქართველოს შენი გადმოსახედიდან რა პრობლემებს ხედავთ თქვა ქუჩის მუსიკის ჟანრში? რაღაც არ მინდა რომ ისე გამოვიდეს, მე მივაქცია ყურადღება და არ მიექცა ყურადღება. იქ არის რაღაცა ფესტივალებიც, უფრო მეტ სხვადასხვაშორის ნიუ-იორკში მეტროებში ისეთ მუსიკოსებს ხედავდი ხოლმე ფანტასტიკურს. და ეს რაღაცა ჟანრად ჩამოყალიბდა რა დასავლეთში რა. და რატო საქართველოს რაღაცა ნაკლები ყურადღება ექცევა? ხო და მე ესეთი იდეაც ქონდა, მერიაც გვეხმარება ამ კონცერტში კულტურის სამინისტროც და სახელმწიფო დაინტერესდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. და ერთი იდეა მქონდა ესეთი, რომ ავტობუსი რო გამოიყოს, რომელიც გაფერადებული იქნება და თვითონ მუსიკოს ერთი დღე ხაზზე რო დადიოდეს რა ის ავტობუსი. აი დათო, რა მაინტერესებს ისევ სოსეს რომ დაუბრუნდეთ, რა იყო მის შემთხვევაში მთავარი რითაც მოიხიბლა? აი რა გამოარჩიეთ ჩვენ? ძალიან ბევრი ვიარეთ, ესე იგი მივეცით თავისუფლება, რომ კასტინგი ჩვენთან გაგვეკეთებინ ამ პანდემიის დროიდან გამომდინარე, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერები რო ყველა გვეჩვენებინა და ეგ ტელეფონებით არჩეული იყო, საკმაოდ რთული იყო.
ამიტომ 12 მოციქულმა აიღო თავის თავზე, ვიარეთ 1-2 ნახევარი თელს თბილისში თუ კი სადმე უკვე. სამყაროში მომატებადი საქმეა მასობაში. სოსე და ასევე ძალიან საინტერესოა, რა საკის მსმენელი უსმენს თქვა თქვენ მუსიკას, ყველაზე მეტად ემოციურ კავშირს რომელთან რა საკის წარმოადგენთან ამყარებთ? ალბათ გარდა ტექსის ასაკიდან იწყება უფრო და ანუ თითქმის ასაკი შეუზღუდავია, ანუ სხვათაშორის პატარა ბავშვებზე უნდა გამომახვილო ყურადღება. თვალებში უკვე იმას გძლავენ ხოლმე, ჯერ მუსიკას რო იგებენ, ეგერ ხოლმე ორბია. ვარსკვლავები უჩნდება. ორბია მაშინათი და შობლებიც თითქოს არო. მაგრამ დასწავლოთ რა არ გაჩერდება, მაგრამ ბავშვები რო ჩერდებიან და გადია სხვა სხვა უკვე. ავტომატურად ნიშნავს მშობლის გაჩერდება. დასწავლოთ იცი, როცა ვიძახთი ამას, დავუშვით საგრიმიოში ან სადმე რო ყვებოდი. აუ მე ვიცი მაგარი მუსიკოსია, ეგ უკრავს. იმ ისეთ კომუნიკაციას წავაწდი საზოგადოებრივი მინიშნებითაც მიხვედი. ნუ მათი მინიშნებითაც მივეცი და კიდე ალექსი კიკვიძე მეხმარებოდა, ჩემი ერთგვარი მეგზური იყო. მაგრამ რას მიხვდი ისე, რომ ძალიან არქიტიპულები არიან მოსახლეობისთვის. შეიძლება ესე არ ახსოვდეს უცებ, მაგრამ ეთყვი თუ არა რა აკეთებ და აუ რა მაგარია, აი იქ მიდი. ბუკიას ბაღში მიდი, აქ მიდი და ისე ყველა ადამიანსა გავლილი და უცებ ახსენდება და ტივტივდება ეს ემოცია. დათო, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლეა, რომელიც ისევ და ისევ შენ სახელს უკავშირდება, როგორც გავარკვიეთ, 28 ნოემბერს სპორტის სასახლეში გაიმართება ანტიპანდემიური კონცერტი, ასე თქვა. არა, გაიმართა ეს პანდემიურ სიტუაციაში, სხვადასხვა ძალიან კონცეპტუალური იყო ამ პანდემიის დროს, აი ამ ხელა სპორტის სასახლეში. 28-ში არ არის დაგეგმილი? ეთერში იქნება. მომენტ ლაივი არა, ჩატერი. გასაგებია ხო? ამას იხელს უკვე 28-ში ჩვენი ტელემაყურები. ჩვენი ტელემაყურები მართლა ძალიან ბევრი ბენდი იღებდა მონაწილეობას მრავალჟანრული ფესტივალით თბილისში. ნუ და 60 მუსიკოსამდე მიიღო მონაწილეობა ამ კრიზისის დროს ამ კონცერტში და მადლობა სხვადასხვა სპორტის სასახლის დირექციას ამისთვის, ძალიან დაგვეხმარა. მე ასევე პირველი საზოგადოებრივი მე გადაიღო თავიდან ბოლომდე ეს კონცერტი. თუმცა ცარიელი ტრიბუნები თავდა. და 12000 ადგილიანი უზარმაზარი ცარიელი და რაღაც ძალიან არისო დამძგუნველი, ოღონდ იყო დიდი პერფორმანსი, რომელსაც არავინ არ ზის და მხოლოდ ოპერატორები არიან. ახალი და საინტერესო, თუმცა დამითახავი ძალიან ძნელია, რომელსაც ემოცია და პასუხი. პირველ რიგში ძალიან ბევრი ესეთი რამე გაკეთებული ლაივ კონცერტები ამ პანდემიის каранტინის პერიოდში, რომელიც არ შეწყვეტილა საზოგადოებრივს და მუსიკოსებს ყურადღება ექცეოდათ ყოველთვის. კი, ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. მე მგონი ნენელა შეგვიძლია სოსეს თხოვოთ, რომ შეგვისრულოს ერთ-ერთი კომპოზიცია. ცოტახანი ვიგზავნოთ თავი ქუჩაში. რა კომპოზიცია იქნება ესეც, რომ დაგვიანონსო? ეს იქნება ალბათ ყველა ასაკის მენელი რომ უსმენს. აჰა, ასიამონებს, ესე ვიტყოდი. აბა, ნახოთ. სასწაულებრივი პროცესი. თავად თუ წერ კომპოზიციებს და თქვა ტექსტებს? აა, ისიც საინტერესო იქნება. შემდეგ ეთერზე მას მოვისმენთ. აუცილებელი. Please, we drive it.
კარგას ლილები და სიტყვა და ნავინდები დღესი ქორგუ და ირმები რომ მუსიკა არის თერაპია, რომელიც აი ამ ძიმე დროს ყველა ძალიან გჭირდება. დიდი მადლობა სოსე. მადლობა თქვენ. არაჩვეულებრივი შესრულებისთვის.